სიტუაცია მარკეტში. 26 ლარი. რა არის ესენი? გამარჯობა, ქალბატონო ნელი, როგორ ბრძანდები? არ მინდა ქალბატონო ნელი და ის დაჯექი და წესიერად. რამდენჯერ გითხარი მე შენ რომ ამის ადგილი აქ არ არის, ხო? აიღე და ციციბურები და რაღაცები დააწი, აქ არ მჭირდება და სასმელების თარო თუ შეიძლება რომ აქეთ გადმოვიტანოთ. ა, კი ბატონო. რა ხდება სალაროსთან, რა ამბავია? სალაროსთან ყველაფერი კარგად არის, ქალბატონო. დანაკლისი ხო არ არის რა? არა, არა, დანაკლისი არ მჭირდება მაღაზიაში, თორე ხელფასთან ერთად ორივე წყავს გაგაძრობთ. ა, დიახ. ერთად ჩამოგეჭრება წყავი და ხელფასი, გასაგებია? დიახ. ხო. კიდე всё, რა ხდება კიდე რა ამბავი? ეხლა მეჩქარება მე სალაროში ისი ქვითრები ხოზები მათ გაქვს. დიახ, ყველაფერი აქ არის. ყველაფერი ბუღალტერთან მაქვს, ეხლა საქმე გავალ და მოვალი. არა, ერთი წუთი, ქალბატონელი. რა არის? ა კონსულტანტზე რო ქონდა ვაკანსია, ხო იცით? ერთი გოგონაა მოსული და შეიძლება რა თქვა? მე იმას. აქ არის ქალბატონელი გარეთ დგას და. აი მოვიდეს მალე. კარგით. მოვიდეს მალე, ესეც სადაუგდია. აი ქალბატონელი ეს გოგოა. გამარჯობა, რა кай გოგო ხარ, რა ქვია? ნათია. ნათია. აბა რა გვინდა, გავიგე რომ ჩვენთან აპირებ მუშაობის დაწყებას, ხო ჩვენ ქსელში? დიახ, მინდა. ხო, ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს. კი, სხვადასხვა სუპერმარკეტებში მიმუშავია კონსულტანტის პოზიციაზე. ჩვენ ქსელში გიმუშავიათ? არა, თქვენთან არა. ესე იგი ნოლიდან ვიწყებთ ყველაფერს, ნათია. გასაგებია, ხო? ხო, ცოტა გაიმართე და გაიღიმე ღიმილი კარგი გაქვს, ძალიან კარგი. მოკლედ რა ხდება, ეხლა მოდი მიაგიხსნი უცებ მოკლედ. შვილო, შემოდიხარ 9 საათზე და მაღაზიას ასუფთავებ, ისე რომ ტვერი არსად არ უნდა იყოს, თორე ჩამოგეჭრება 150 ლარი, 200 ხელფასი ნორმალური გაქვს, ხო? მე 12-ზე მოდიხარ და აი ამ დახლებს მთლიანად თავზე პროდუქტით. 2 საათზე უკვე აღწერას აკეთებ მაღაზიის, 6 საათზე გაგაქვს ზედმეტი ყუთები, რაც კი რა მე არ და 9 საათზე ისე ვიწყებ დასუფთავებას მაღაზიის. და სახლში როდის მივდივარ? ნახე რა, ჯერ არ მიმიღია სამსახურში და უკვე სახში წასვლაზე ფიქრობ. წავედი ახლა. ანდა მოდი რა ვქნათ, იცით, წავიდეთ ახლა იმაზე ვიმუშაოთ, რა ქვია. საწყობში წავიდეთ ახლა და პრაქტიკული სამუშაოები გავიაროთ. აბა გაიარე როგორ დაგხარ მე. ქალბატონელი, ერთ რაღაცას მეც ვიტყვი თუ შეიძლება. ძალიან გთხოთ რა, ვიტყვი. კარგი, მალე. მალე არა მაგდრო. აა მოდი მეც მინდა რომ გითხრა რაღაცა. ახალ წელს დაღდგომა შენ მუშაობ? ხომ აა არავითარი, მაგრამ დაგასწარი უკვე. დაგასწარი. ვარ ჩაღაბები. დაგასწარი. დაგასწარი ფროზე. ო, რა დავიყვანეხავი, არ უნდა ამხელაი. აუ ერვი. გამარჯობა მოლარეების დედოფალ. როგორია? გამარჯობა თეზო. შვილი. ო, ხარ კარგად? ხო, კარგად ვარ, შე როგორ? რავი, მე არ ამიშავს პატარავ რა, რაღაც პროდუქციები დამაქვს და დამაწინაურეს რა, რაღაც ბოლო დროს. აუ, კაი, თაზო, რა მაგარი ამბავია. რა თანამდებობა გაქვს? რავი, რა ადრე ხო იცი რომ სკუმბრია რო დამქონა. ხა? ო, ეხლა დამაქვს შებოლილი სკუმბრია, თან უთავო. უთავო? ყველა უთავოა, ხო არ ვიგონება რა. ფერი გადაა. აუ, ძალიან მაგარია გილოცა. კი, მადლობა დიდი, გაიხარე. ფერია, რაღაც მინდა რაღაც. რაღაც დელიკატურობით გაჟღენთილი კითხვა მინდა და ის. თაზო. ო, აი, რამდენი წლის ხარ პატარა? თაზო, ეხა გაგიბრაზდები. ო, რა. ქალებს ხო იცი რა, ასაკს არ ეკითხება. არა, შენ დავსვიცავარ, ფე კონკრეტული ციფრი მართლა არ მაინტერესებს. აი უბრალოდ რამდენი იქნება ეს გრუბად რო დავთვალა. ხაზო. რა რაღაც. ო, რაი, თუ არ გვინდა ამ თემაზე საუბარი, მოკლედ არ გვინდა, გავი პატარა. ხა? რაღაც, მოიცა. რაღაც პროდუქცია მაქვს პლუსში და შემილია და გასაჩუქრო პატარა. აუ, არ შეწუხდეთ, ეზო ძალიან გთხო. არა, ბირი ჩაი დგვარუნე პატარა, ჩემი. აუ, თავის კუმბრია. ელაფხა მოვაცალე შე დასვიცა. აუ, ძალიან მიყვარს. აუ, მაგიტომაც მოგიწვა და შორის. ფერია, შენი თვალები ზუსტად იმ ფერია. სადაც ეს კუმბრია დაიჭირეს, ბატონო. აუ, თაზო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი კომპლიმენტი იცი ხოლმე. აბა რა, ბარისთვის მოვდივა. დააჩქარეთ, გაუკაცრავოთ. ერთი წუთი. ფერიას ვესაუბრე. ოდები, ა? გადაჟორის ეს კუმბრია თქვენ წინა მაღაზიაში 50 წალი მივიტანე წეგან პატარა. რა?
რამდენი მიიტანე? 50 პატარა რა. აა, ანუ 50 არ მომესმა ხო, თაზა? არა, არა, 50 ზუსტად რა. ოკეი. კაი, 50. რა ხდება? არა, არაფერი არ ხდება. უბრალოდ ანუ ჩემთან ყოველთვის 30-ის კუმრია მოგაქვს და ანუ წინა მაღაზიაში 50-ის კუმრია მიიტანე. ანუ რა უნდა ხდებოდეს? აი, რაღაც 20. აუ, კაი, რაღაც 20 წალის კუმრიას გამო, რაღაც ამართლებრივი დავასნო და ვიწყე. ხო, არა, არაფერი. ვაფშე არაფერი რა. ისე ლამაზი კონსულტანტია იმ მაღაზიაში? აუ, კარგი რა, პატარა, მარტოა. აუ, კარგი, რა, ჩემთან მოგაქვს 40. ეს ხო უბრალოდ თევზია, პატარა, რა, მერე რა რო შებოლილი. დამიფაროს, ღმერთმა დამიფაროს, რომ ვიეჭვიანო. კარგი რა, პატარა. ეგ ამას შედი, შედი შვილო. ესეც. უფრო მეტი, ახალგაზრდა გოგო ხარ, შვილო, ვირივით უნდა მუშაობდე, მხრებს უნდა ათამაშებდე. დაიდე ესეც ხარზე, თავზე, სადაც საჭიროა, ხელფასი რო გინდათ, ესი არ ხდება. არა, არ არის ეს კარგი, ამას ვერ იდებ. კაი, გავიგე რის შესაძლებლობა აქვს. გაიტანე ახლა მიდი ისევ. კბილებით დაიჭერ ამას. კბილებით. საჭიროა. საჭიროა, ყველაფერი საჭიროა. 200 ლარი ყველაფერი საჭიროა. ხო, ისე რომ იცოდე. ყურადღებით უნდა იყო, აქ არის ყველგან კამერები, ყველა გაფიქსირებს. იქაც კამერაა, იქაც კამერაა. აქაც კამერაა და ქვევითაც კამერაა. რა საჭიროა ისე ამდენი კამერები? ხარჯია მაინც. არანაირი ხარჯი არ არის. აქედან მარტო ერთი მუშაობს, რომ იცოდე. რომელი? ო, აი მაგაშია საქმე, რომ არ გეუბნებით რომელი. თუ ფაქტიურად ლატარიასავით არის, თან ერთობით ან მუშაობ. მიდი ახლა დაიჭირე. გადი აბა იქამდე რამდენ ხანში მიხვალ. 1 2 მეტად შვილო იმუშავე. 200 ლარი ჰაერზე არ მოდის. არაყრია ეს. აბა გადი ათლას თუ იშობი. დააჩქარეთ რა. მეთი წამი, აიღო ძამი გავალ ორწუთში. ო, ამოვალ ისი ქიდან კიდე ისი და. რაღაც მინდა გითხო, ვიცი. აბა? ო, რავი, აბა. ბადარა, ამ საღამოს შენ გეგმებში ხო არაფერი მესაქმე მაშინ თქო. თაზო, ვერ გავიგე ცოტა? ო, რავი, რა. საღამოს რავი, ღამის თბილის ხო გამოვხედ რაღაც დისტრიბუციის მანქანითა. რაღაც. ვიცი თაზო, რა, რას თავაზობ? გარკვეული პერიპეტიები რომ დავიღო. რა პერიპეტიები? ანუ ვერ ხვდები, ვის ელაპარაკები? კარგი, ხო, არა, ისე ვთქვი, უბრალოდ გამოვხედო. არა, ანუ მე მგონი ვერ იგებ მართლა ვიცი ლაპარაკები. ხო, რაღაცა ძალიან. საერთოდ შეცვლი თემას, ვადარა. ხო, ჯობია რომ თემა შევცვალოთ, რა, იმიტომ რომ მე მგონი იცი რომ მე საერთოდ არ ვარ ეგეთი გოგო. მაგრამ ეს კითხავ, რაღაც პროდუქციის ფასებს ვიკითხავ, მაშინ შეიძლება. თქვენი გული რა, ის ვადარა. აი ძმო, ისა, ხალბატონონელი. ხალბატონონელი. რა არის? ისეთ რა არის? ორ საქმეს ერთად ვერ ვაკეთებ და ხო, რა, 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 ვერ აკეთებ, ვერც ვერ აკეთებ შვილო შენ. გადი, მიდი, გაიტანე, გაიტანე, მიდი. ერთი წუთით რა. ერთი წუთით. გოგო, შენ ნორმალური ხარ საერთოდ? შენ ნორმალური ხარ, გოგო? ბუღალტერმა დამირეკა ეხლა. გუში 5 ლარის ნაცვლად 5000 ლარი ამოგირტყია. რა გავაკეთე ეხლა მე გეკითხე? არაფერი, ხალბატონელი, ყველაფერი რიგზეა. რა პრობლემა ხო? არა, არის ყველაფერი რიგზე, გოგო. 5000 ლარი, როგორ ამოარტყი? ჩვენ ძალიან ახლობლები ვართ, ანუ უცხო არ არის ჩვენ. გამაგებინე ეხლა მე. რა უთხრა იმ ბუღალტერს? შენ ნახე როგორ ვითომ ბრაზდებ, ავი. ბუღალტერს რა უთხრა, ცია გეკითხები? აი მართლა. დანაკლისში რო ვარ წასული, რა ქნა, ჩემი ჯიბიდან მოვიტანო თუ რა გავაკეთე, ხა? არა, არა, ვიცი რა არის. გაუგებარი, ამის დადება არიცი, მაგრამ არცმის დადება და იმისი ამოფეჭო და რო არიცი. მე რა გავაკეთო? ადამიანი როცა ხარ ლენჩი შვილო, ის იქნები სულ ლენჩი. შტერი, რას ნიშნავს შვილო, რომ ესე იგი, მე მენეჯერმა სახლიდან უნდა მოვიტანო, ხო? ამ შტერმა, აი ამ შტერმა, ესე უნდა იმას მიქნას. გაგორა ხა პატარა? მე შენ გაგავ. მე გაგავ. ანუ ეს რა? თუ არა. მეგობრები.